სიჯანსაღეზე ზრუნვა, ნუ ორგანიზმზე, რაღაცით წააგავს ჩვენ სახზე ზრუნვას. აი როგორც ყოველდღე სახლს თუ ღალაგებ, ძალიან სასიამოვნო იქ ცხოვრება, სუფთა გარემოში, ზუსტად ანალოგიურია სუფთა ორგანიზმით. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ წელიწადში ორჯერ მაინც გენერალური დასუფთავება გვინდა და ზუსტად ანალოგიურად ჩვენ ორგანიზმსაც, ხო? ეხლა მე დეტოქსებ ცხოვრობ, ყოველდღე შლაკები, ტოქსინები გამყავს, აი უკვე წელიწადში ორჯერ შემოდგომა გაზაფხულზე უკვე ვაკეთებ ანტიპარაზიტულ წმენდას, ნაწლავების ხაობის დონეზე წმენდას, მერე ლიმფის წმენდასაც, მაგრამ იმიტომ რომ მე ამით დაკავებული ვარ უკვე მე-13 წელიწადია, თუნდაც ეს გენერალური დასუფთავება ძალიან მარტივად მიდის, მაგრამ ადამიანი, რომელსაც არასდროს არაფერი გაუწმენდია, რატომღაც უნდა ხოლმე, რომ ესე უცებ 2-3 თვეში გავიდეს იგივე შედეგზე, როგორიც მე მაქვს. აბა რანაირად წარმოგიდგენიათ სახლი, რომელიც მისალაგებელია და აბა რემონტის შემდეგ თავზე რო გიქცევათ. ასე რომ სიჯანსაღეზე ზრუნვა ცოტა ხანიერი პროცესია.